Coronavirusul da infecțiile რიცხვი საქართველოში și საგრძნობლად მატულობს. Მათ შორის არიან ისეთებიც, ვისაც საავადმყოფოში განთავსება სჭირდებათ. Ამჟამად ზესტაფონის სფერომედის COVID განყოფილებაში 10 ადამიანი მკურნალობს, მათგან ნახევარი საშუალო სიმძიმისაა. ბოლო თვეებში სამოთ შემცირებული იყო COVID ინფიცირებულის რაოდენობა, ამდენად ჩვენ განყოფილებაში გაუხდა COVID. Ჩვენ საავადმყოფოში გაუხდა COVID განყოფილება. Თუმცა ბოლო დღეების მანძილზე თქვენ ხედავთ ახდება ქვეყანაში 20 იმატებს დაავადებულთა რაოდენობა ეს იმ პირობებში, როდესაც ახლა შუა ზაფხულია პრაქტიკულად და ზოგადად ვირუსული დაავადებები ასეთი ტემპერატურის პირობებში ზოგადად იკლებს ხოლმე. Ამ შემთხვევაში პირიქით ხდება იმატებს ეს დაავადებები, ამდენად დღესში შეიძლება კვლავ ზესტაფონში COVID განყოფილების გახსნა და გავხსენით კიდევაც, უკვე ორი დღეა ფუნქციონირებთ და რაოდენობრივად ახლა 10 ავადმყოფი მკურნალობს ამ წუთში, დღეს და გუშინ შემოსული პაციენტები, მხოლოდ 10 პაციენტი შემოვიდა ამ ორი დღის განმავლობაში. აქედან არის დაახლოებით ნახევარი საშუალო სიმძიმის, ერთია საშუალოზე ცოტა მძიმე, დანარჩენები მსუბუქი და საშუალო სიმძიმის. Delta შტამის გავლენით COVID მაჩვენებელი მატულობს ბავშვებშიც. Როგორც ინფექციონისტი განმარტავს, ორიგინალსა და Delta შტამ შორის დიდი განსხვავება არაა. ბავშვების დაცვა კი მობილობის შემცირებით იწყება. Უფროსებმა უნდა გაითვალისწინონ ის პასუხისმგებლობა, რაც მათ აკისრიათ. Ყოველ მხრივ უნდა შევუწყოთ ხელი იმას, რომ მობილობა ბავშვებისა შევამციროთ, ანუ ურთიერთობებში საკმაოდ შეზღუდულები უნდა იყვნენ, ან ერთ ჯგუფთან ქონდეთ ურთიერთობა ჩვენ ბავშვებს. Პირველ რიგში ჩვენ ვართ ჩვენი ბავშვებისთვის დაავადების გადამცემები. Ამიტომ ჩვენ თვითონ უნდა დავიცვათ ჩვენი თავი, თუმ დავიცვათ ჩვენი ბავშვები. Რითი დავიცვათ? ასევე მობილობის შემცირებით, ნიღაბის ტარებით და რაც ყველაზე მთავარია, პროფილაქტიკური აცრებით. Სამწუხაროდ ჩვენი მოსახლეობა ჯერ კიდევ ვერ მივიდა იმ დასკვნამდე, რომ ეს აცრები უნდა გაიკეთოს. Საერთოდ უნდა იცოდეთ, რომ განსხვავება დელტა შტამსა და სხვა შტამებს შორის არის საკმაოდ მიზერული. გამიგეთ? Უბრალოდ აქ უფრო მეტად დაავადებს ბავშვებს, ვიდრე წინა შტამების შემთხვევაში იყო. Პროცენტულად უფრო მეტად დაავადებს, თორემ რაიმე მნიშვნელოვანი გარღვევა ან სიმძიმეში ან მკურნალობაში რაიმე არ შეიმჩნევა. Როგორ დავიცვა თავი ვირუსისგან, მაშინ როცა რეგულაციები მოიხსნა და შესაბამისად მაჩვენებელმაც მოიმატა. კვლავ შეზღუდვების დაწესება ქვეყნის ეკონომიკაზე განსაკუთრებულად უარყოფითად იმოქმედებს. Რჩება მოქალაქეთა საზოგადოებრივი პასუხისმგებლობა და ვაქცინაცია, რომლის პროცესი ჩვენს ქვეყანაში განსაკუთრებულად გაჭიანურდა. Სუდია ბავშვებისთვის და ყველასთვის, მსოფლიოსთვის, საქართველოსთვის. Რა ვფიქრობ მე იცი? Კაროჩე ეს არ არის სწორი საციელი რა ამ თავრობიდან გამომდინარე. Вообще ყველაფერი რაც ხდება საქართველოში. ახლა ყველაფერს კორონას აწერენ. Კაროჩე რა 1000 თავები აქვთ მაგათ დამარხული თავისთვის. Რასაც უნდა თიმას აკეთებენ თავის ჭკუაზე რა. Აზრი არა აქვს რა. Ხალხის აზრი არავის არ აინტერესებს Вообще. Რაც არის რეკომენდაციები უნდა გავითვალისწინოთ. უნდა ვიკეთებდეთ ცხვირბადეს. Unde veri de vodet, halcraval, tauşeagri s-a dăgleb, dar asta varia, visat ce s-a dăgleb, fizicuri, atsra, unde ce-ai tarus, da? Din ce da, oba da, am bavieda. Am din mitinge, videi, sarmoc, medeus. Argata, dis. ზესტაფონში დღევანდელი მონაცემებით 16 ადამიანია ინფიცირებული. Გუშინ კი 30 შემთხვევა დაფიქსირდა. Რაც შეხება მთლიანი ქვეყნის სტატისტიკურ მაჩვენებელს, საქართველოში COVID-ი ბოლო 24 საათში ჩატარებული 36.656 ტესტიდან 2.271 პირს დაფიქსირდა. გარდაიცვალა 18 ადამიანი. Ამ დროისთვის ვაქცინის მსურველებს არჩევანის გაკეთება Pfizer-ს, Sinovac-ს, Sinopharm-სა და AstraZeneca-ს შორის შეუძლიათ. Თუმცა მოთხოვნიდან გამომდინარე Pfizer-ის მარაგი უკვე ამოწურულია და დამატებითი დოზების შემოტანას უახლოესი დღეებისთვის ელოდებიან.